ახლა დამთავრდა საკონსტიტუციო კომისიის დომა, ეს იყო გაერთიანებული ორი სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, როგორც მოგეხსენება საკონსტიტუციო კომისიის ფორმატში ოთხი სამუშაო ჯგუფი არსებობს. დღეს იყო პარლამენტისა და პრეზიდენტის სამუშაო ჯგუფების გაერთიანებული სხდომა. აღსანიშნავია, რომ მხოლოდ პარლამენტთან დაკავშირებული საკითხები განვიხილეთ, რაც შეეხება პრეზიდენტის თავთან დაკავშირებით საკითხებს, დღეს არ შევხედულოთ. მოგეხსენებათ, რომ ეს განხილვები რაუნდების სახეს ატარებს და ამ ეტაპზე უკვე კომისია გადასულია, კომისიის სამუშაო ჯგუფები მესამე რაუნდის ეტაპზეა გადასული. კარგი, ხალხმრავლობა, მაშინ დავიწყოთ საუბარი იმაზე, თუ რატომ გახდა პრეზიდენტის არჩევის წესის გადახედვის საკითხი აქტუალური და რამ შეუწყო ამ ყველაფერს ხელი. როგორც იცით, მართლმა პარტიამ, რომელიც დღეს უფლებაში შეწარმოადგენს დღეს თავის მოწმებამ, შემოთავაზა საკონსტიტუციო კომისიის ფორმატით ზოგადად საკონსტიტუციის გადახედვა. არგუმენტი, რომელიც ამ შემთხვევაში პრეზიდენტის არჩევის წესს ახლავს, საუბარია, რომ პრეზიდენტი არჩევა აღარ მოხდეს პირდაპირ წესით მოქალაქეების მიერ, არამედ ის არის ჯიოს არაპირდაპირად კოლეგია ამ შემთხვევაში, სადაც ამ შეხვედრის მონაწილეობას ახმოვანდას არჩევნებში აღარ მიიღებენ. არგუმენტი ხელისუფლების არის ის, რომ საქართველო გადავიდა უკვე საპრეზიდენტო მოდელიდან საპარლამენტო მოდელის ქვეყანაში და საპარლამენტო მოდელის ქვეყნებში მეტეს შემთხვევაში პრეზიდენტს არ აქვს ფართო უფლებამოსილება, მას აქვს შედარებით ნაკლები შესრულებული უფლებამოსილებები. აქედან გამომდინარე აღარ არსებობს იმის საჭიროება, რომ ვთქვათ, ის იქნას პირდაპირ წესით არჩეული. ეს არის ერთ-ერთი არგუმენტი, რის გამოც ვთქვათ, მოდელზე გადასვლასთან დაკავშირებით საპარლამენტო არსებობს იმისი ინიციატივა, რომ პრეზიდენტი აღარ იყოს პირდაპირ წესით არჩეული. და რას უპირისპირებთ თქვენ ამ არგუმენტს ხელისუფლების არასამთავრობო ორგანიზაციების გულისხმობ ამ შემთხვევაში, რატომ თვლით, რომ თქვათ, უნდა იყოს სხვანაირად და არა ისე, როგორც თვლის ხელისუფლება? ამ საკითხთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები არსებობს. ჩვენი ორგანიზაცია მხარს უჭერს არსებული სისტემის შენარჩუნებას, ანუ 19 წლის შენარჩუნებას კონსტიტუციაში, რომლითაც საქართველოს პრეზიდენტი პირდაპირ წესით აირჩევა საქართველოს მოქალაქეების მიერ. რატომ უბრალოდ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში არსებობს მაღალი ლეგიტიმაცია, ეს ერთი, და მეორეც ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ზოგადად ხელისუფლების დანაცვლების და ბალანსის ეთიკური პრინციპების შენარჩუნება და იმset ვითარებაში, როდესაც პარლამენტში მაგალითად უმრავლესობას აქვს კონსტიტუციური უმრავლესობა, როდესაც ის აყალიბებს მთავრობას, შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ეს ხელისუფლების ასე ვთქვათ ფორმირების, ჩამოყალიბების პროცესი იყოს დანაწილებული ამ შემთხვევაში და ბალანსისათვის მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტი ქონდებოდეს არა უშუალოდ პარლამენტის მხრიდან პარტიების მიერ არჩეული, პარლამენტში განთქმული პარტიების მიერ არჩეული ფიგურად, არამედ დამოუკიდებელ ფიგურად, რომელსაც ამორჩეველი აირჩევს და რომლის წინაშეც ის იქნება განგარიშვალდებული და ასევე იმ უფლებამოსილებებს განახორციელებს, რაც მას აქვს. ამ საკითხთან დაკავშირებით დავინიშნოს, რომ უფლებამოსილებების კუთხით ახლა ეს პროექტი, რაც ჩვენ დაგვირიგდა, ცვლილებების არსებით არ არის, ეს უფლებამოსილებები, რომელიც შენარჩუნებულია, თუმცა აი არჩევის წესთან დაკავშირებით განსხვავებული მიდგომა არის დაფიქსირებული, როგორც გახსენეთ. ეს მიდგომა ითვალისწინებს იმას, რომ პრეზიდენტი შემოთავაზებული პროექტით არაპირდაპირ აირჩევა. ანუ ამ არჩევნებში პრეზიდენტი. გასაგებია, ქალბატონ ლელა, ეხლა ნახოთ მეორე ნაწილი გამოკითხვის, რომელიც პრეზიდენტის არჩევის წესს ეხება და შემდეგ ისე დაგიბრუნდებით. ვინ უნდა აირჩიოს პრეზიდენტი, ხალხმა თუ პარლამენტმა? ხალხი პარლამენტს ხო ირჩევს, შვილო? და მე პარლამენტი ერჩევს იმ არჩეული პარლამენტიდან, ხალხიდან ნაბორი, რომელიც კარგი იქნება, იქიდან ერჩევენ პრეზიდენტს, თუნდაც მათ და თუნდაც ჩვენ მოგვცემა კანდიდატურას და ჩვენ ავირჩევთ. პარლამენტმა ფიქრობ, რომ არ უნდა ერჩიოს პრეზიდენტი. ფიქრობ, ეს ხალხის გადაწყვეტილება. ეს პარლამენტი რომელიც ეს იგის დანიშნავს, ეთქმის იქნება პეტრე. ვсё. მე ხალხის პრეზიდენტი აღარა. იმ შემთხვევაში თუ პარლამენტი ერჩევს პრეზიდენტს, თქვენი აზრით თქვენი ხმა დაცული იქნება? რავის დღევანდელ ცხოვრებაში
არ ვარ დარწმუნებული. რა ვიცი, ალბათ არა. მენი აზრით, ვინ უნდა აირჩიოს პრეზიდენტი, ხალხმა თუ პარლამენტმა? მოქმედი უნდა იყოს, თუ არა ამფერი გინდა აღირჩევია, გინდა არა ეს ერთი. ხალხმა. რატომ? რატომ და იმიტომ რომ ხალხის პრეზიდენტი არ ჩეული. ხალხის ჩეული უნდა იყოს პრეზიდენტი და არა ვიღაც ვიღაცები. ხალხის კაცია ის და არა პარლამენტი. ხალხმა და აირჩიოს, აბა პარლამენტმა რატომ აირჩიოს ბიჭო? ხალხი. რატომ უნდა აირჩიოს ხალხმა? აა რატომ აირჩიოს? აბა პარლამენტი არის 115 კაცი და ხალხი არის 3 მილიონი. ვაკაც. მე როგორც ხედავთ, ერთსლოვანია ჩვენი მოსახლეობა, ძირითად ნაწილს არ უმრავლესობას უნდა რომ პრეზიდენტი იყოს არჩევითი. ხავეთონ ლელა, იმ ფონზე როცა პრეზიდენტის ასეთი მწირი ძალაუფლება აქვს, საპარლამენტო მანდატის კიდევ უფრო გაძლიერება ხო არ მოხდება და რა მოცილობის წინაშე დაგვაყენებს, ხო ფიქრობთ რომ ის გადაწყვეტილება, რასაც ახლა პარლამენტი სტილობს მიიღოს კონსტიტუციური ცვლილებები, ემოციურ ფონზე ხდება, ვიცით კარგად ჩვენ ყველა რომ არის რაღაც ერთგვარი დაპირისპირება პარლამენტსა და პრეზიდენტს შორის და ეს კარგად გამოჩნდა ბოლო გამოსვლაზეც პრეზიდენტთან. ხო, ფიქრობთ, შემდეგი მოწვევის პარლამენტი თუ იქნება მრავალპარტიული, ისე მოხდება პრეზიდენტის ინსტიტუტის არჩევის გადახედვის გადახედვა ხარ მოხდება. ან ყოველ ახალ პარლამენტში ხარ იქნება კონსტიტუციური ცვლილებები. ვერ გეტყვით ნამდვილად, ალბათ ძნელია წინასწარ რაღაც სამომავლო პროგნოზებზე აქცენტის გამახვილება, თუმცა ორი გარემოება არის. პირველი არის ის, რომ გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ ხელისუფლების არგუმენტით ევროპულ სახელმწიფოებში, რაც მე ვახსენე, სადაც სადაც პრეზიდენტს აქვს შეზღუდული უფლებამოსილებები, არაპირდაპირ წესით აირჩევა, თუმცა ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ ასევე ევროპული სახელმწიფოები, სადაც მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტს აქვს შეზღუდული უფლებამოსილებები, ის მაინც ხალხის მიერ, მოსახლეობის მიერ პირდაპირ წესით აირჩევა. ანუ ის არგუმენტი, რომ მაგრამ არის ქვეყნები, სადაც პარლამენტი ირჩევს პრეზიდენტს. კი, რა თქმა უნდა, ევრი ევროპული ქვეყანა. არის ასეთიც არის, თუმცა კიდევ ისეთი ქვეყნებიც არის, სადაც პრეზიდენტს შეზღუდული უფლებამოსილებები, მაგრამ მაინც ამომრჩეველი ირჩევს. ეს ერთი, ხომ პერსონალური მომენტი ახსენეთ, დღესაც გაჩერდა ეს საკონსტიტუციო კომისიის ხდომაზე, რომ ანუ ის იმისაც რომ გამოირიცხოს ეს პერსონალური მომენტი, აქცენტი ამ შემთხვევაში დღეს მოქმედ პრეზიდენტთან დაკავშირებით, ამიტომ ხელისუფლება გეგმავს, რომ პრეზიდენტის არაპირდაპირ არჩევნები, ანუ არამოსახლეობის მიერ არჩევნები, ძალაში არ შევიდეს 2018 წლის არჩევნებთან მიმართებაში. თქვენ იცით, რომ მომავალი წელი 2018 წელი არის საქართველოს პრეზიდენტის არჩევნების წელი. აი, გუშინწინ ირაკლი კობახიძემ ერთ-ერთ ტელეკომპანიაში ანუ ხო ამკაფიოთ, რომ სავარაუდოდ ეს მოხდება მოქმედი პრეზიდენტის უფლებამოსილების დროს, როცა შეიცვლება კონსტიტუცია და მოხდება პირდაპირ. არა, აქ არის უშუალო ლაპარაკი კონსტიტუციის შეცვლაზე და მე არის ამოქმედებაზე, ხო? კონსტიტუცია ეხლა იცვლება, ეს ნამდვილად თუმცა აქ საუბარია იმაზე, რომ ანუ 2018 წელს გავრცელდება თუ არა. აქ მე ჩვენ ასე ვიცით, ჩვენი ინფორმაციით, რომ 2018 წელს ისე პირდაპირ წესით აერჩევს მოსახლეობა, რათა პერსონალური ეს მომენტი თქვენაც ახსენეთ გამოივიწყოს, მაგრამ შემდგომ არჩევნებზე უკვე მოხდება არაპირდაპირ წესით არჩევნა. აქ ამაზე არის საუბარი. კარტონელა, თქვენ როგორ ფიქრობთ, პრეზიდენტის პირდაპირ არჩევის წესი არის თუ არა ერთგვარი ბალანსის ბერკეტი შესაძლო კონსტიტუციური უმრავლესობის მაგალითზე? თუნდაც ალბათ მე ვახსენე ჩემს არგუმენტებში, რომ ერთ-ერთი მომენტი, რომ ყოფილიყო ეს ბალანსი გადანაწილებული, ასე ვთქვათ, ბალანსი უბრალოდ შენარჩუნებული და ხელისუფლების შტოებს შორის ყოფილიყო გადანაწილებული უფლებამოსილებები და არ ყოფილიყო კონცენტრირება მაინც და მაინც ერთი პოლიტიკური ძალის ქვეშ, იყო მნიშვნელოვანი სწორედ პრეზიდენტის პირდაპირ წესით არჩევნების შენარჩუნება, თუმცა როგორც იცით თქვენ, იგეგმება ამ მხრივ ცვლილებები. ძალიან კარგი, დიდი მადლობა და ბოლოს მინდა კითხოთ, აი ჩვენი მოსახლეობა ერთსულოვანი იყო ამ გამოკითხვის დროსაც, თქვათ თავის მოსაზრებებში, თქვათ წინა ბლოკშიც ჩვენ როცა აი ოჯახის განსაზღვრების დეფინიციაზე
საუბრობდით, მაშინაც თავისი, თქვა, ერთსულოვნობით გამოირჩა ეს გამოკითხვა და როგორ ფიქრობთ, აი ხალხის აზრს და თქვა, არასამთავრობოების არც რამდენიც გაითვალისწინებს საქართველოს პარლამენტი, იმიტომ რომ ყველა გამოკითხვა, მე მგონი, რაც ჩატარდა სატელევიზიო, მიგვანიშნებს იმაზე, რომ ხალხს სურს მოსახლეობა სურს თვითონ აკეთებს გამოკითხვა, ანუ ეს გამოჩნდება არჩევნებზე. თვითონ აკეთებს აი ამ არ თვითონ აკეთებდეს ამ არჩევანს. მე გამიჭირდება ხა იმის თქმა, რამდენად შეიცვლის მართველი ძალა, პოლიტიკური ძალა ამის თაობაზე გადაწყვეტილებას, ანუ ის რო პირდაპირ წესით აღარ მოხდეს, უბრალოდ არაპირდაპირ აღარ მოხდეს პრეზიდენტის არჩევა, თუმცა ერთი რამე ცხადია, რომ საკონსტიტუციო კომისია რომ დაასრულებს მუშაობას და შესაბამისად პროცესი გაგრძელდება უკვე პარლამენტში, თქვენ თვითონ სანამ პარლამენტში გაგრძელდება ეს პროცესი, უნდა მოხდეს აი ამ პროექტის საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის საყოველთაო სახალხო განხილვა და გამოხდება კომისიის გასვლა რეგიონებში, შეხვედრა ამომრჩეველთან და ალბათ მნიშვნელოვანია რა მოსაზრებებს დააფიქსირებს ამომრჩეველი ასეთ შეხვედრებზე და ის დისკუსიები შინაარსი, რომელსაც ადგილი იქნება საქართველოს სხვადასხვა გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და ამ წერვად გაგვეცით ყველა კითხვაზე პასუხი.